Zaza Chitanaostan ertat. Მოგესალმებით, რადიომედის დღის არქის ფორმატში განმაგზობთ მუშაობას. თბილისის დროით 16 საათი, მე 16 წუთი გახლავთ და რადიომედის სტუდიაში ჩვენ ახლა მასპინძლობთ ეკონომის პაატა ბაირახტარს, რომელთან ერთადაც ჩვენ ვეცდებით 2021 წლის მნიშვნელოვან ეკონომიკურ მოვლენებს გამოვეხმაუროთ და რამდენადაც შევძლებთ მომავალი წლის ეკონომიკურ პროგნოზებს გავამახვილოთ. ყურადღება, გამარჯობა. მოგესალმებით, მივესალმები რადიომსმენელებს. მადლობა მობრძანებისთვის. პაატა, ეს ის მიმართულება ეკონომიკა, რომელიც ყველასთვის ხილულია და გრძნობელობაც აბსოლუტურად მაღალია. ჩვენს რეალობაში ეს ყველაფერი საკმაოდ აღქმადია. მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკა ზოგადად ერთის ხრივ თითქოს მარტივი, მაგრამ რთული მეცნიერება ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქისთვის, მისი უამრავი მიმართულება და ტერმინი საკმაოდ ნაცნობია, ახლობელია, თუმცა ეს ციფრები, რომელიც წარმოჩნდება ხოლმე სტატისტიკასა და სხვადასხვა გამომსახველობითობაში, უმნიშვნელოვანესია ვისთვის, როგორ აისახება მარტივად რო ვთქვათ ჯიბეზე. პირველ რიგში, როდესაც წლის შეჯამებაზე ვსაუბრობთ, თუ შეგიძლია გამოვყოთ ის მნიშვნელოვანი მომენტები, მაგალითად ინფლაცია ალბათ ამ წლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფაქტორი იყო და ის მექანიზმები, რაც უკვე წლის ბოლოს ამოქმედა ეროვნულმა ბანკმა ამ ინფლაციის შესაჩერებლად, რაც ცალკე ასე ვთქვათ განხილვისა და შეფასებების საგანი იყო, ამის გარდა კიდე რა შეიძლება რომ ეს მნიშვნელოვან კომპონენტად წინ წამოვწიოთ, მით უმეტეს პანდემიურ რეჟიმში ისე ვრჩებით? კი ბატონო, მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საკმაოდ მოცულობითი კითხვა იყო, შევეცდები პუნქტობრივად გავყვედა, თუ რამე გამომჩა უცილოდ ჩამეკითხეთ. რაც შეეხება ინფლაციას, მე გეთანხმებით. მიკროფონთან ახლოს შეიძლება. ბატონო, რაც შეეხება ინფლაციას, მე გეთანხმებით, თუმცა უნდა დავამატოთ აქ ერთი გარემოება, რომ ინფლაცია არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის, არამედ არსებული პანდემიური პროცესების გათვალისწინებით არის მთელი მსოფლიოს პრობლემა და რიგი ქვეყნების ცენტრალური ბანკები და ეკონომიკური გუნდები მუშაობენ აი ამ პრობლემის გადაჭრასთან დაკავშირებით. თუმცა ყველაფერი არის შედარებითი და ნუ ჩვენ შევადარებთ იმ ქვეყნებს, რომელთაც უწევთ და ძალიან ბევრ ქვეყანას უწევს ინფლაციურ პროცესებთან გამკლავება, ჩვენი მდგომარეობა გაცილებითი მძიმეა. მარტივად რომ შევხედოთ მიზნობრივ მაჩვენებელს, რასაც ტარგეტირებულ მაჩვენებელს ვეძახით, ქვეყანაში არსებული ინფლაციის დონე თითქმის 4-5 ჯერ აჭარბებს, რაც არის კოლოსალურად მაღალი მაჩვენებელი. ზოგადად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ორნიშნა ინფლაციაზე, ეს არის იმ თითებზე ჩამოსათვლელ ქვეყანათა პროცესებში. ხო, პრინციპში ჩვენ მე-16 ადგილზე ვართ მსოფლიოში ინფლაციის დონით, რაც არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. რაც შეეხება ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებებს, მე დავაზუსტებდი, არა მხოლოდ ბოლო წლებში, აუგაცავთ, არა მხოლოდ ბოლო პერიოდში ამოქმედა მან მის ხელთ არსებული ინსტრუმენტები, არამედ მთელი წლის განმავლობაში ცდილობს კონკრეტულად ინფლაციის რაღაც ნიშნულში მოქცევას, თუმცა მეორე საკითხია თუ რამდენად სწორად და რამდენად შესაბამისობაში იყო აი ამ ინსტრუმენტების ამოქმედება ერთი დროსთან რამდენად შესაბამისობაში იყო და მეორე, არა, რასაკვირველია და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ აი ის ნაბიჯები, რომელიც გადადგა ცენტრალურმა ბანკმა, რამდენად იყო თანხვედრაში ეროვნული ბანკის სხვა ნაბიჯებთან და ასევე რამდენად უწყობდა ამ ყველაფერს ხელისუფლების ფისკალური პოლიტიკა. გასაგებია. ჩვენი წლევანდელი ეკონომიკური გამოწვევა ისევ იყო პანდემია, დომინანტ პრობლემად რჩება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. და მოდით ცოტა მასშტაბური, ანუ პლანეტარული ჭრილიდან დავიწყოთ და შემდეგ ისევ ფოკუსირება საქართველოს ჩვენს ლოკალურ სივრცეზე მოვახდინოთ. როდესაც პანდემიური რეალობის წინაშე დადგა სამყარო, მაშინ მახსოვს მაგალითად გასული წლისთვის, ან უკვე ჯერჯერ 21-ია, მაგრამ შარშან ამ დროს მომავალ 2021 წელზე ზოგადი პროგნოზი იყო საერთაშორისო საექსპერტო საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების მხრიდან, თუ სწორად მახსოვს, 4-5%-იანი ზრდა და სურვილი და მცდელობა იმისა, რომ როგორმე 2001 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი გლობალური მასშტაბით მაქსიმალურად მიახლოებულიყო 2019-ს. კი ბატონო. რამდენად
მიაღწია ამ პირობით მიზანს მსოფლიო ეკონომიკამ? მსოფლიო ეკონომიკა, ჩვენ გადავხედავთ ახლა პირველ რიგში, გასულ წელს სულ რამდენიმე ქვეყანა იყო მსოფლიოში, რომელმაც წელი არ დაამთავრა რეცესიით. დანარჩენ ყველა ქვეყანაში ერთ-ერთი იყო ჩვენი მეზობელი თურქეთი, ჩინეთი და კიდევ რამდენიმე ქვეყანა, რომელმაც ეკონომიკური შემცირების წელი არ დაამთავრა. თუ შევხედავთ იმ დანაკარგებს, რა დანაკარგების განიცადა მსოფლიო ეკონომიკამ, მე იმ თავითვე ვიყავი დარწმუნებული და დღესაც ამ აზრზე ვარ და პრინციპში ეს დღეს უკვე მონაცემებში გამოჩნდა, რომ ერთ წელში ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, გაბათილება და ძველ რელსებზე გადასვლა იქნებოდა შეუძლებელი. ეს ბუნებრივიც არის იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ ის ეგზოგენური შოკები, რასაც ეგზოგენურ საგარეო შოკებს ვეძახით, არ გაბათილებულა, ხო? მაგალითად, გარკვეული შეზღუდვები ისევ არსებობს, მაგალითად, თუ ჩვენ შევხედოთ, მაგალითად, ჩვენს მაგალითზე შევხედოთ, ხო? და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან კარგი მაგალითი ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ტურისტული ქვეყანა. ანუ მეორე საკითხია, ეს კიდე ცალკე პრობლემა იყო, აღმოჩნდა ჩვენთვის, მაგრამ კი ბატონო, კი, მაგრამ ჩვენ კარგი მაგალითი ვართ აი ამ, ასე ვთქვათ, საზომად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ტურისტული ქვეყანა მეტნაკლებად და თუ ჩვენ შევხედავთ თუ რამდენად აღდგა მიმდინარე წელს ტურიზმიდან შემოსავლები, დავინახავთ რომ 2019 წლის ნიშნულთან შედარებით 33-34% არის აღდგენილი. აქედან გამომდინარე, რა თქვენ წარმოიდგინეთ ამ მიმართულებით რაოდენ მაღალია ისევ შეზღუდვები და არა მხოლოდ ტექნიკური სახელმწიფო შეზღუდვები და იგივე ქვეყნების სამედიცინო შეზღუდვები, არამედ თავად ადამიანების გარკვეული მუხრუჭი, რომლებიც ცდილობენ კიბერრეგულაციებს თავს იკავებენ სხვადასხვა გადაადგილებას. აქედან გამომდინარე, სანამ აი ესეთი მიდგომები იქნება და სანამ აი ეს ყველაფერი, რომელიც დატოვა პანდემიამ, გლობალურ ეკონომიკას მოუტანა, სანამ არ გაბათილდება, მანამდე მე მეეჭება რომ მოახერხოს მსოფლიო ეკონომიკამ სრული აღდგენის პროცესი, მით უმეტეს რაღაც ფისკალურ ნაწილში. თუ ვწდები თქვენ შემისწორეთ, მაგრამ რო გადავავლოთ მსოფლიო დიდ სახელმწიფოებს პანდემიურ რეჟიმის ფონზე ეკონომიკურად ისევ გამოცოცხლება და ფეხზე კარგად დგომა, მე მგონი ყველაზე უკეთ ჩინეთმა შეძლო და გარკვეულ უპირატეს პლატფორმებზეც კი მოექცა რაღაც კუთხით. ნუ ეს ბევრი ფაქტორით იყო გათვალისწინებული, განპირობებული, ეკონომიკურიდან დაწყებული, სხვა ადამიანური რესურსით დასრულებული. თუმცა თემის ამოსაზრდელად თქვენ ასევე თურქეთი ახსენეთ. აი, სწორედ იმ დროს, როდესაც ჩვენთან ინფლაციასთან ბრძოლის ერთ-ერთ ბოლო მექანიზმის ამოქმედებაზე იყო სჯაბა საკანონმდებლო ორგანოში და საზოგადოებრივი აქტივობა, ახლობით იმ პერიოდს ემთხვეოდა, როდესაც თურქეთში ვალუტასთან დაკავშირებით საკმაოდ მკვეთრი ცვლილება იყო და როგორც წესი ჩვენ ადრე გვახსოვს, როდესაც ჩვენთან ან ინფლაცია ან რაღაცა ვალუტის კურსის პრობლემა იყო, ამას შემდეგ ხშირად იყო საუბარი იმაზეც, რომ აი მაგალითად მეზობელ თურქეთში როდესაც ასეთი რაღაც ცვლილება, ეს ტალღა ეკონომიკური მოდის ჩვენამდეც. ლოგიკურია, ჩვენ ამ სოფლიო ჯავჩში ვართ, მაგრამ რასაც მე ვაკვირდები, არნერ განსაკუთრებული ამ შემთხვევაში ტალღის სახით ეკონომიკაში არ მოსულა, თუნდაც ამ მიმართულებით, და რა იყო ამის მიზეზი? კი ბატონო, ზოგადად ახლა ჩვენ თუ წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით შევხედავთ, თავარ ერთ-ერთ თავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყანას ნამდვილად შეუძლია და ზეგავლენის გადაცემა მის პარტნიორს. ასეთ შემთხვევაში ხა ჩვენ თუ შევხედავთ სავაჭრო ბალანს თურქეთთან მიმართებაში, თურქეთი არის ჩვენი ერთ-ერთი უმსხვილესი თავარი სავაჭრო პარტნიორი. შესაბამისად, ამ თეორიის გათვალისწინებით ნამდვილად შეუძლია თურქეთის ეროვნულ ვალუტას გაუფასურების პროცესში ლარზე გადაცემა. ეს მარტივი მიზეზის გამო ხდება, მათი პროდუქცია გარკვეულწილად იაფდება გაუფასურების დროს, მათი ექსპორტი ხალისდება და მათი ექსპორტი არის ჩვენი იმპორტი, რომელიც იწევს ქვეყნიდან უცხოური ვალუტის გადინებას, რაც წნეხად აწვევა ეროვნულ ვალუტას. მაგრამ ძალიან საინტერესო კითხვა იყო ეს, რომელიც დამისვით წელს, ძალიან საინტერესო რა მოხდა თავად თურქეთში. თავად ლირის დევალვაციამ უკვე ფასებზე არ მოახდინა მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მოახდინა მნიშვნელოვანი გაძვირება, იმიტომ რომ ფასებმაც მოიმატა და მათი ექსპორტი აღარ იყო კონკურენტუნარიანი და ამან არ მოახდინა მნიშვნელოვან წილად ქვეყნიდან, მაგრამ ამ შემთხვევაში გულისხმობს სავაჭრო პარტნიორი ჩვენ, მაგალითად, საქართველოდან. გარკვეული ბალანსი მოხდა და არ გაედინა იმაზე მეტი უცხოური ვალუტა, იმდენად რამდენადაც ფასები გაიზარდა და
თურქეთში და თურქეთში ფასების ზრდამ გარკვეულად დააბალანსა და ამან არ მოახდინა იქაური ექსპორტის გაზრდა, რასაც შესაძლებელია შემდგომში ზეგავლენა მოეხდინა ჩვენს ეკონომიკასა და ხო ლარის კურსზე. აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი თუ რატომ არ მოხდა მაგალითად ახლა გადაცემა არის ეს, მაგრამ მე ასევე მინდა უცილოდ დავამატო ის გარემო, რომ ეს შორს ვარ იმ აზრისგან, რომ თურქეთში ნებისმიერ ზრას შეუძლია მყისიერი გადაცემა მოახდინოს ეროვნულ ვალუტაზე, ლარზე. ხშირად იშველიებენ ხოლმე ამას ლარის ნებისმიერი რყევის მიზეს უკავშირებენ თურქეთს და მაგალითად დღეს თუ თურქეთში ლირა გაიქცა, რამდენიმე წუთში შეიძლება თურმე ამან ლარზე გადაცემა მოახდინოს, რაც არის აბსურდი და ტექნიკურად ესე არ ხდება. ამას შესაძლებელია ჰქონდეს ფსიქოლოგიური ფაქტორები, მაგრამ დროის ესეთ მოკლე მონაკვეთში ესეც პრაქტიკულად შეუძლებელი. გასაგებია. დიდი მადლობა ამ განმარტებისთვის, საინტერესო იყო, იმიტომ რომ სწორედ აი ეს მომენტი, როდესაც ვერ ხვდები შეგნებული თუ შეუგნებელი, აპელირება არის ხოლმე იმისთვის, რომ რაღაც პროცესები გაამართლონ, ამიტომაც ბმა ამ შემთხვევაში ვერ დავიჭირე და ეს ლოგიკური კითხვა გაჩნდა. თქვენ ფასების ზრდა ახსენეთ, რაც ინფლაციის სახით მნიშვნელოვანი გამოწევა და ყველაზე დიდი სირთულეა, იმიტომ რომ ერთის მხრივ პანდემიურ რეალობაში შემცირდა სამუშაო შესაძლებლობები ადამიანებს, ან ხელფასი საერთოდ შეუმცირდათ, ან გაუქრათ, ყოველ შემთხვევაში არ მომატებიათ, პირიქით დეფიციტი ქონდათ და ამასობაში ფასების ზრდა ყველაზე რთული მდგომარეობა სწორედ ეს არის, როდესაც შემოსავლის წყარო არ გეზრდება და ღირებულება იზრდება და მათ შორის ბალანსი რაღაც რთულ მდგომარეობაში აგდებს ადამიანებს და ეს სირთულე გვაქვს. კითხვა, რომელსაც ახლა დავტოვებ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ მოვისმენ თქვენგან პასუხს, სწორედ ინფლაციას ეხება თქვენ, თქვენი დაკვირვებით, თქვენი გადმოსახედით, თქვენი ანალიზით, ელოდებით თუ არა ისეთ პროგნოზ დამაიმედებელს, რაზეც აქვს გათვლა ეროვნულ ბანკს, რომ მის მიერ ახლა ამოქმედებული ეს მექანიზმები თუნდაც წლის პირველ ნახევარში უკვე მოგცემს იმ იმპულსებს, რომელიც დაგვანახებს მაგალითად ინფლაციის ზრდის შემცირებას და ასევე გამოეხმაუროთ ეკონომიკის განვითარების ჩვენს პოტენციალს, თუნდაც იგივე ტურიზმის კუთხით რა შესაძლებლობები გაგვაჩნია. დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ახლობით 4 წუთში ან 3 წუთში სარეკლამო პაუზის შემდეგ. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე, ზაზა ჭითანაოსთან ერთად. რეკლამის დრო რადიო იმედზე. არქიში საახალწლო სურვილები სრულდება. ახლა საუკეთესო დროა სახლის შესაძენად. მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე არქიში წლის საუკეთესო შეთავაზება გელოდება. 17000 ლარამდე ფასდაკლება, 17 წლამდე განვადება და არანაირი პირველადი შენადანი. აიხდინე საახალწლო ოცნება. შეიძინე ახალი სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-6-2-6. კულტურის პალატა 2-3 იანვარს ფილარმონიის ივენთ ჰოლში გებატიჟებათ საახალწლო ნაძვის ხის ზეიმზე. თქვენ გელოდებიან სანტა კლაუსი, ფიფქია, ბასტი ბუბუ და ბავშვები საყვარელი მულტფილმის გმირები. ღონისძიების პარტნიორია თბილისის მერია. მხარდამჭერები: სტუდია ბასტი ბუბუ, აპარა დეველოპმენტი, წითელი ჯვარი, სადაზღვაო კომპანია არტი. საინფორმაციო მხარდამჭერები: ტელეკომპანია იმედი, რადიო იმედი და საბავშვო ტელევიზია BBB. ბილეთები იყიდება ticketgiz-ზე. დასაწყისი 12 და 15 საათზე. ტყუპების საღვინე სახლი ნაფარეულში მუდამ მზადა დაამშვენოს თქვენი სადღესასწაულო სუფრა განსაკუთრებული წესით დამზადებული საუკეთესო ღვინით. ქართული სუფრა ხომ ღვინის გარეშე წარმოუდგენელია. თქვენი ერთგული მეგობარი, ტყუპების საღვინე სახლი გილოცავთ ახალ წელს. გადაატარე ახალი წელი ახალი ტექნიკით. მოდი ალტას მაღაზიაში და წაიღე ტექნიკა, რომელიც გიკოფიფეისტებს საახალწლო მიმოწმებს. გააქროპს ახალი წლის ლაქებს. შეგანახინებს საახალწლო და არასაახალწლო კერძებს. გაზრდის დისტანციას არა მონატრებულ ადამიანებთან. მოაშტობს წიწებს, ნამცეცებს, კომფეტებს და ჭყვიანებს. მოკლედ, მოიმარაგე ახალი წლის გადასატარებელი ტექნიკა ალტაში. ფრანგული პრეპარატი პრედუქტალი O80, მხოლოდ ერთი კაფსულა დღეში. ეფექტურად მოგიხსნით ტკივილს და დისკომფორტს გულის არეში. მოიკითხეთ აფთიაქებში, გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. სანტას ჯეკპოტ ბორბალი კრისტალ ბეტზე. ითამაშე სპორტი და სლოტები, დაატრიალე ბორბალი ყოველ დღე და მოიგე მომენტალური პრიზებიდან გარანტირებული ჯეკპოტები 10 მილიონ ლარიანის საპრიზო ფონდიდან. კრისტალ ბეტი, მუდამ ნომერი პირველი.
2-33-959. Radio Imedis, sareklamo samsakhuri. Ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანაოსთან ერთად. გუნდებით პირდაპირ ეთერში რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განმარტოთ დიალოგს ეკონომისტთან ბატონ პაატა ბაირახტართან. თბილისის დროით 16 საათი 31 წუთი გახლავთ და გადაცემის მეორე ნაწილში თქვენგან ველოდებით პასუხს აი თემასთან დაკავშირებით, რასაც ფასების ზრდა და ინფლაცია ქვია. როგორ ფიქრობთ ამოქმედებული მექანიზმები ეროვნული ბანკის მხრიდან რეალურად რამდენად მოახერხებს შეამციროს პროცენტულად ინფლაციის პროცესი და რამდენად იქნება ეს პროცენტული შემცირება იმდენად ეფექტიანი, რომ ჩვენთვის ხელშესახები თუ საგრძნობი გახდეს ფასის კლების თვალსაზრისით? კი ბატონო, ну, პირველ რიგში მომავალ წელზეა უკვე საუბარი. კი ბატონო. პირველ რიგში, ნამდვილად, ერთი ცენტრალური ბანკის მიერ ამოქმედებულ მთავარ ინსტრუმენტს, რომელიც რეფინანსირების განაკვეთის ზრდაში გამოიხატა, გააჩნია საშუალოვადიანი პერსპექტივა და საშუალოვადიან პერსპექტივაზე მოქმედების ინსტრუმენტია. აქედან გამომდინარე, ნამდვილად უნდა ველოდოთ მის ეფექტს უკვე მომდევნო წელს, დაახლოებით 3 თვის ჭრილში რეაგირებს ხოლმე იგივე ეს ინსტრუმენტი ქართულ რეალობას თუ შევხედავთ. თუმცა მეორე საკითხია ძველ ნიშნულზე ფასების დაბრუნება. ეს საერთოდ სხვა რამ არის, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ცენტრალური ბანკის მიერ ამოქმედებული ინსტრუმენტი ხო ფასების გაიაფებას გამოიწვევს. აქ ჩვენ საუბრობთ ფასების ზრდის ტემპის შენელებაზე, რომლის მიხედვითაც მე არ მგონია, რომ ცენტრალურმა ბანკმა შემდეგი წელს მოახერხოს ამიზნე მაჩვენებელთან დაახლოება, ცალსახად სხვა თანაბარ პირობებში ხას უსვამ. ინფლაცია დაიწყებს შემცირებას, სწორი მონეტარული პოლიტიკის განხორციელების შემთხვევაში და არა მხოლოდ იმ ინსტრუმენტის გამოყენების შემთხვევაში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, თუმცა ამის მიუხედავადაც მე არ მგონია, რომ ეს შემცირება იყოს იმ ხელა და იმ მასშტაბის, რომ შემდეგ წელს ცენტრალურმა ბანკმა მოახერხოს ფასების სამიზნე მაჩვენებელთან დაახლოება. გასაგები, ანუ არც ისე ოპტიმიストური. მაგრამ თუ შევხედავთ ახლა იმ გარემოს, რომ 12.5% გვაქვს და აქედან გამომდინარე, ნამდვილად იქნება შემცირება ამის, მაგრამ სამიზნე, ხო, სამიზნე მაჩვენებელი გაცილებით სხვა არის. გასაგებია. ეს არის ერთი რეალობა სამწუხაროდ, რომელშიც ვართ, მაგრამ არის მეორე რეალობა, რომელიც ეკონომიკური განვითარების სახით უნდა იგრძნობოდეს და იგივე გაზრდილ ხელფასებში პრიმიტიულად როვთქვათ და ამითი ადვილად ეწები უკვე ამ გაზრდილ ფასებს და ბალანსდება ეს მდგომარეობა, ეს უფსკრული, რომელიც არის, გარკვეულწილად აღმოიფხვრება. თქვენ ახსენეთ და ჩვენ დიალოგში ვახსენეთ ტურიზმი და იგივე ეკონომიკური ზრდა. ახლა ეკონომიკურ ზრდის თემაზე აღარ ვისაუბრებ. ერთი არის სტატისტიკა და მეორე არის რეალობა და მგრძნობელობითი ეკონომიკა, ალბათ სოციალური. ამ ნაწილში განსაკუთრებული სამწუხაროდ არაფერი არ არის, პირიქით რეგრესიული გზანით წელს. ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით ამის მაგენერირებელი ძალა არის, ну, ალბათ ერთ-ერთი კომპონენტი მთავარი არის წარმოება, რაღაც დოლარის შექმნა და ამით რაღაც კაპიტალის მოტანა. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც პრინციპში დიდად არაფერს არ თვლით, თითზე ჩამოსათვლელი, ანუ 5 თითი თუ 10 თითი ალბათ ბევრია ჩამოსათვლელად იმ პროდუქციის, რის იმპორტირებასაც ვახდეთ ოდნავ რაღაცა გაბარიტებში და არა ერთეულებში. და მეორე მხრივ ჩვენ არა გვაქვს არც ფაბრიკა ქარხნები, არც არაფერი და საერთაშორისო სესხი, ვალი, გრანტი და ეს არის ის ძირითადი თანხა, რომელიც ქმნის რაღაც ფორმაციას გარდა იმ კლასიკური ბიუჯეტში შესული თანხებისა. მოკლედ კითხვა მიმყავს საით. რა ამ რეალობიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ალბათ ასე უცებ ფაბრიკა ქარხნების აშენება არ მოხდება. ჩინეთიდან არავინ არ აიღებს და არ გამოიტანს აქ მიჯრით ქარხნებს, რომ აქ რაღაცა გაკეთდეს, ხო? რჩება, გამოდის, რჩება ისევ ტურიზმი, რომელიც პანდემიამ გვანახა, რომ ყიფია როგორც ეკონომიკა და დამოკიდებულია ბევრ რამეზე, ხო? მაგრამ სხვა მისი საპირწონე რამე, როგორ ფიქრობთ, გამოჩდება მომავალ წელს? მე მგონია, რომ არა, ეს
თუ და არ იყოს ფრთები რომ სიმბოლურ კითხვას გისვამთ. ხო, კი ბატონო. პირველ რიგში ნამდვილად სწორს ბზანებთ. არა მხოლოდ ჩვენს მაგალითზე, არამედ მსოფლიოს მაგალითზეც გამოჩნდა, რომ მომსახურების ეკონომიკა, რომლის ნათელი განსახიერება არის ტურიზმი, არის საგარეო და ეგზოგენური შოკების მიმართ არამდგრადი. ჩვენ თუ შევხედავთ გასულ წელს, მე ვახსენე რომ თითქმის ყველა ქვეყანას ჰქონდა ეკონომიკური რეცესია. ჩვენ თუ შევხედავთ იმ ქვეყნებს, რომელთა ეკონომიკაც ყველაზე მეტად შემცირდა, უკლებული ყველა ეს ქვეყანა იყო ტურისტული ქვეყნები. აქედან გამომდინარე, მხოლოდ ტურიზმზე ჩამოკიდება რასაკვირველია არის მცდარი და ამაში გასულ წელს კიდევ ერთხელ დავწმუნდით სამწუხაროდ ჩვენს მაგალითზე. შესაძლებელია ტურიზმი განვიხილოთ როგორც ერთ-ერთი ეკონომიკის ამაჩქარებელი დარგი და რასაკვირველია გარკვეული ხელშეწყობა ამ მიმართულებით იყოს, მაგრამ როგორც რომ ტურიზმის სექტორის განხილვა როგორც ჩვენი ეკონომიკის ლოკომოტივი და მე ძალიან ბევრი ყოფილი ეკონომიკური გუნდის მინისტრებიდან მახსენდება ეს განცხადება, რომ თურმე ჩვენი ეკონომიკის ლოკომოტივი უნდა ყოფილიყო ტურიზმი, რასაკვირველია ეს იყო მცდარი მიდგომა, ეს არის მცდარი მიდგომა და სამწუხაროდ ეს ჩვენს მაგალითზე ვნახით. რაც შეეხება თქვენს კითხვას, თუ სად არის გამოსავალი. ჩვენ თუ შევხედავთ მარტივ ენაზე რო ვთქვათ, სწრაფად გამდიდრებულ ქვეყნებს, თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ასეთ ქვეყანას, რომელმაც ეს ყველაფერი მოახერხა მომსახურების ეკონომიკის ხარჯზე ინდუსტრიალიზაციის გარეშე. აქედან გამომდინარე, თქვენ დასაწყისში ძალიან კარგად და სწორად აღნიშნეთ. გამოსავალი უნდა ვეძებოთ სწორედაც წარმოებლობაში. ჩვენ მოდი შევხედოთ, ეხლა ექსპორტი არის გაზრდილი, ხო? და მაგალითად ეკონომიკის მინისტრმა რამოდენიმეჯერ გვახარა ამის შესახებ. ეს არის ნამდვილად ასე, ექსპორტი გაზრდილია, ასეც უნდა იყოს, მაგრამ მოდი შევხედოთ უკაცრავად ამ ექსპორტის სტრუქტურას, რა არის გაზრდილი. გაზრდილი არის რეექსპორტი, რომელიც არის ავტომობილები ძირითად ნაწილში. ამაში ფორმალებად ვრჩები. კი ბატონო. მხოლოდ და მხოლოდ გეოპოლიტიკური. კი ბატონო. და რაც ქვეყნიდან გადის უშუალოდ და არის არა რეექსპორტი, არამედ არის წმინდა ექსპორტი, ამ მიმართულებითაც გვაქვს მნიშვნელოვანი პრობლემები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გაედინება ქვეყნიდან ნედლეულის ხარჯზე. ანუ ქვეყანაში არ იქმნება დამატებითი ღირებულება, ქვეყნიდან გადის როგორც ნედლეული და სხვა ქვეყანაში ჩვენიდან გასული ნედლეული ქმნის დამატებითი ღირებულებას, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა ჩვენი ეკონომიკისთვის. ნამდვილად თითებზე ჩამოსაცვლელია ისეთი მიმართულებები, რომელიც ქვეყანაში იქმნება დამატებითი ღირებულება და ამის ასე გადის უკვე ექსპორტს. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ არ ვიფიქრებთ იგივე წარმოებლური ეკონომიკის რელსებზე გადასვლაზე, ჩვენ მუდმივად გვექნება გარკვეული პრობლემები. ყოველთვის შეიძლება გქონდეს თუ რაღაცა ეკონომიკური პრობლემა, თუ გლობალური ეკონომიკური პრობლემები და ისეთი გლობალური შოკები არ იქნება, ყოველთვის გვექნება 3-4%-იანი ეკონომიკური ზრდა არსებული ეკონომიკური მოდელის პირობებში, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს 3-4%-იანი ეკონომიკური ზრდა არ არის და ვერ იქნება საკმარისი ისეთი განვითარების დონის ქვეყნისათვის, როგორიც არის საქართველო. და თუნდაც იმ რეალობაში, როდესაც ამ 4%-ზე ორჯერ მეტით ფაქტობრივად ინფლაცია ხდებოდა. ხო, ზოგადად ეხლა ხო ჩვენ გვექნება მიმდინარე წელს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, ნუ აქ მეორე საკითხია საბაზო ეფექტი და ასე შემდეგ, მაგრამ საბაზო ეფექტსაც რომ თავი დავანებოთ, შესაძაც ქვეყანაში გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ამავდროულად ორნიშნა ინფლაცია, ესე იგი იქ არის უკვე სერიოზული პრობლემები. გასაგებია. წარმოებლობაზე რო გავამახვილოთ ყურადღება დარჩენილი 5 წუთი სამწუხაროდ გვეწურება საეთერო დრო. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც ერთმა ადამიანმა დიალოგის დროს მითხრა და მე გავაანალიზე მართლაც ასეა მენდელეევის ტაბულაზე რაც კი არის, ყველაფერი საქართველოში მოიპოვება, მაგრამ მცირე რაოდენობით. ერთის მხრივ იგივე ღვინის შემთხვევაში მცირეს ვაწარმოებთ, მაგრამ მაღალხარისხიანი და აბსოლუტურად სხვა ნიშა გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ ალბათ სწორედ ამ მიმართულებით უნდა ვფიქრდეთ სხვადასხვა პროდუქციაზე, შეიძლება ვაწარმოოთ მცირე, მაგრამ ბიო, კარგი, მაღალი ხარისხის და აი ამ ნიშით მოვახერხოთ ადგილის დაკავება. ეს ალბათ ცოტა თალკი განხილვის საგანია და რადგან ტურიზმზე საუბრობთ, რამდენად შეიძლება როგორც ეკონომისტი ამაზე რამდენად რეალისტურად მიიჩნევთ იმ შესაძლებლობას, რომ თქვათ ტურიზმი ასეა თუ ისე როგორც ჩანს და უახლოეს წლები ალბათ ისევ დარჩება, გვინდა არ გვინდა ფორმალურ თუ არაფორმალურ ეკონომიკურ ლოკომოტივად,
და ამ ტურიზმს გარდა იმ ადამიანური რესურსისა რომელიც ჩვენთან არის და ამ ხრივაც ზრდა გვაქვს ხარისხობრივ და რაოდენობრივ თვალსაზრისით ნუ შესაბამისი მოთხოვნისა რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ჭირდება ინფრასტრუქტურული და პროდუქციული მხარდაჭერა ხო აი სწორედ რომ მოხდეს თქვა ტურიზმზე აქცენტირებული ტურისტული პროდუქტების არ ვიცი აი მინიმალური როგორც თქვა საბანი ზეწარი რაც ან სხვა ატრიბუტიკა სასტუმროებისთვის იგივე საპონი და სხვა საჭიროება რაც ტურიზმთან არის პირდაპირ დაკავშირებული აი ამ მიმართულებით პროდუქტის შექმნის სივრცეები რომ ჩამოვაყალიბოთ ან ამას ხელი შეეწყოს არ დაგვიყვანს ეს იქით რომ წარმოებლობა გაიზარდოს ქვეყანაში. კი ბატონო, ნახეთ, დღეს თუ ჩვენ შევხედავთ მარტივ მოდელზე ტურიზმის სექტორს, სქემა არის დაახლოებით ასეთი. ქვეყანაში შემოსული ტურიზმი ტურისტის ქვეყანაში შემოტანილი $3-დან $2 სხვადასხვა არხებით გაედინება ისევ ქვეყნის გარეთ. იმდენად რამდენად თქვენს მიერ ნახსენები საბანი ხილი თუ ასე შემდეგ რომელთაც მას უმასპინძლდებით ძირითად შემთხვევაში და ძირითად სხვადასხვა სეზონებში არის იმპორტირებული. ჩვენ თუ მოვახერხებთ იმას რომ ამ სამის შემოტანილი $-დან მაგალითად $2 დავტოვოთ ქვეყანაში და მხოლოდ $1 გაედინოს ეს რასაკვირველია არის დადებითი და ეს შესაძლებელია მიღწეული იქნას ნებისმიერი წახალისების ფორმით დაწყებული აწარმოე საქართველოდან რომელიც აფინანსებს იგივე წარმოებლობას იყო რაღაცა სხვადასხვა არის გარკვეული ჩემი გადმოსახედიდან როგორც ეკონომისტის გადმოსახედიდან რაღაც ხარვეზები მაგალითად იქ არის კონკრეტული დარგები რომლებსაც მხოლოდ აფინანსებს და ასე შემდეგ ჩემი აზრით ეს იქაც რაღაცა ერთ ჩაკეტილი წრეა კი ბატონო ხო ჩემი აზრით ესეც არასწორია კი ბატონო იმდენად ამდენად ანუ სახელმწიფო ეკონომიკური გუნდი არ უნდა არჩევდეს ბიზნესებს ჩვენ შესაძლებელია გამოვარჩიოთ მაგალითად წარმოებელი ეკონომიკა და წარმოებელი ბიზნესი და მას დაუჭიროთ მხარი მაგრამ ორი ადამიანი რომელიც ერთი მაგიდას აწარმოებს და მეორე სკამს და ჩვენ უთხრათ რომ ჩვენ მხოლოდ მაგიდის მწარმოებელს ვეხმარებით და თქვენ არა ეს ჩემი აზრით შეცდომა არის და მსგავსი ელემენტები არის სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებში ჩემი აზრით ესეც არის გადასახედი თუმცა ნებისმიერი ფორმით რასაკვირველია წარმოებლურობის ახალისება მივყავართ იმ შედეგებამდე რომელიც დააყენეთ თქვენ და რომელიც გულისხმობს ქვეყანაში მეტი უცხოური ვალუტის დატოვებას გასაგებია. მოკლედ იმედი დავიტოვოთ, რომ მომავალი წელი იქნება განსაკუთრებული აქსელერატორი საქართველოში წარმოებლური ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების, რომელიც მასშტაბებში იქნება გაზრდილი. ახლა ჩვენ მომავალი წელი რეალურად უნდა იყოს რეალური ეკონომიკურ ზრდაზე თუ საუბრობთ, უნდა იყოს შემდეგი წელი, იმიტომ რომ წელს რა ეკონომიკური ზრდაც გვაქვს, ხო? პროგნოზებს ყოველ შემთხვევაში და მაღალი ალბათობით ეს პროგნოზები ორნიშნა იქნება. ეს რეალურად არის გასული წლის ეკონომიკური შემცირების გაბათილება. ჩვენ დაახლოებით 7%-იანი რეცესია გქონდა გასულ წელს და ეკონომიკა თითქმის 7%-ით შემცირდა, რომელიც ხათაშორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო მთელ სამეზობლოში. არსებულ რეალობაში აი ეს 9.5%-იანი ეკონომიკური ზრდა, რომელიც იქნება წელს, გამოწვეულია საბაზო ეფექტიდან გამომდინარე და აი იმ ნაკარგების დაბალანსება, რომელიც იყო გასულ წელს. შემდეგ წელს უკვე ჩვენ შესაძლებელია ვისაუბროთ რეალურ ეკონომიკურ ზრდაზე და ის მონაცემები, რომელსაც ჩვენ რომელზეც ჩვენ უკვე გავალთ, ხო? და ეს მეორე საკითხია რა მონაცემებზე იქნება საუბარი. ეს იქნება რეალური მონაცემები აი ამ დანაკარგების შემდეგ, რომელიც განვითარდეთ გასულ წელს. გასაგებია და იმედი დავიტოვოთ, რომ მომავალი წელი რაც შეიძლება ნაკლებ წინაპირობა შევიქმნის იმისა, რომ დანაკარგები განვითარდეს ეკონომიკური თვალსაზრისით, პირიქით გახსნილობა იქნება მეტი. მადლობა რადიო იმედის მენელს შევახსენებ, რომ ეკონომისტი პაატა ბაირახტარი იყო ჩვენი სტუმარი. ვეცადეთ ეკონომიკური თვალსაზრისით შეგვეჯამებინა გასული წელიწადი და მომავალ წელსაც გვესაუბრა. ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიო იმედის Facebook გვერდზე. მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ ვუსმენდით ერთმანეთს. დღის არხის ფორმატში ვასრულებ მუშაობას. საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე თქვენ წინგელოდებათ გადაცემათა ხაზი 17:17. მადლობა იმისთვის, რომ ვუსმენდით ერთმანეთს დროებით ყველამდე. ნახვა.